სოფელი თაგუზღვის დონიდან 1000 მეტრ სიმაღლეზე მდებარეობს და გარე სამყაროს საბაგიროთი უკავშირდება. სოფლამდე მისასვლელი სამანქანო გზა დაზიანებულია და ზამთრობით იკეტება. საბაგირო გზის მეშვეობით კი სოფელში წელიწადის ნებისმიერ სეზონზე ზუსტად 8 წუთში მიხვალ. საბაგიროთი გადაადგილება 20 თეთრი ღირს. სოფელში მცხოვრები 70 ოჯახი მგზავრობასთან ერთად ტვირთსაც საბაგირო გზით ეზიდება. უსაყრდენო საბაგირო, რომლის სიგრძე 1719, ხოლო სიმაღლე 280 მეტრია, ევროპაში მეორე ადგილზეა. ელგუჯა ცეცხლაძე და რუსუდან მახარაძე სოფელ თაგუში სამ ვაჟთან ერთად ცხოვრობენ. სკოლაში მისასვლელად რუსუდანის შვილებთან ერთად ყოველდღიურად ფეხით 3 კილომეტრს გადის. დიდთოვლობა მათ სოფელში თითქმის 6 თვეს გრძელდება და ამისთვის ოჯახი ყოველთვის სათანადოდ ემზადება. ცხოვრება რთულია მთაში, მაგრამ ვშრომობთ და ყველა კარგად ცხოვრობთ, ამბობს ოჯახის უფროსი. გია 18 წლისაა და ძმებთან ერთად საოჯახო საქმეებში მშობლებს ხშირად ეხმარება. ის მომავალი მეზღვაურია. დღეს სოფელში 9 წლიანი სკოლა ფუნქციონირებს. სკოლაში 32 ბავშვი და 18 პედაგოგია, რომელთა უმრავლესობის სკოლაში მოსვლა საბაგირო გზაზეა დამოკიდებული. დიდთოვლობის მიუხედავად გაკვეთილები არასდროს ცდება. ბავშვების შესვენებისას გუნდაობენ და ციგებით სრიალებენ. ძირითადი მოსავლთა ნაგადი დადის ცენტრალური სოფლიდან, ხოლო 3-4 მოსავლად მშურები კი ბაჭარაშია, საქართველოში ერთადერთი სოფელი, რომელიც დამოკიდებულია საბაგირო გზას. ეს შემთხვევა, რა თქმა უნდა, სკოლის მუშაობას დამოკიდებულია ძალიან ამ საბაგირო გზის მუშაობაზე. 9 მასწავლებელი მყავს ადგილობრივად, 9 მოყვანილ მოწვეული მასწავლებელი დაბიდან. ისინი ყოველდღიურად დადიან სხვადასხვა სოფლებიდან, არამარტო ცენტრიდან. ზოგჯერ გვიანდება, როცა მოვა საბაგირო გზაზე, დილის 9 საათზე უნდა წამოვიდეს, რომ 10 ნახევარზე სკოლაში იყოს და არ დახდება ან შუქი ან გაფუჭდა. შადიე ცეცხლაძე 95 წლისაა. სოფლის უხუცესი ბებო თაგოში მეზობელი სოფლიდან 18 წლის გამოთხოვდა. მისი თქმით, სოფელში ძირითადად მოსახლეობა სოფლის მეურნეობით და მესაქონლეობით არის დაკავებული. სუფთა ჰაერი, ნატურალური პროდუქტი და ტრადიციული კერძები დიდხანს სიცოცხლის ერთ-ერთი საიდუმლოა. სამაცი კომბლივად სოფელი. ძირითადი შემოსავალი არის სიმინდი, კარტოფილი, პომიდორი და ასეთები, ლობი. სხვა არაფერი შემოსავალი არაა. ცხოვრობთ მაგით. ბატეშვას ვიწყებთ აპრილის შუა რიცხვებიდან. თოვლი გაშრება, მიმისმერე ვიწყებთ სამუშაოებს და კარტოფილი შემოსავლიანი ახლა კი არის, მაგრამ ფასი არა აქვს, რა თქინდა. მოგეყვანა და მოეყვანა ჩაიდან ბათუმში 24 წლის ჩავალი, რაღაც გასავალიც არა აქვს. მე მუშაობ 10 წელი. ვარ ვაგონის გამცირებელი, ხარხის გადა ხარხი გადამყავ ბლოში და ბლოდან ამ სოფელში და მე მსახურები რა ვიცი ხო. 10 კაცი გადაყვანის უფლება მაქვს. 20 თეთრი ღირს და გოგს ახლა არა აქვს სოფელში მაცხოვრები. გადამყავს ის უფასოდ. უკრაინიდან, რუსეთიდან, რა ვიცი, ჩამოდია. მოსწონან ბუნება და რა ვიცი. სოფელი თაგო ზაფხულობით ტურისტების დიდ ყურადღებას იპყრობს. უჩვეულო საბაგიროთი ადგილობრივებთან ერთად უცხოელებიც ხშირად სარგებლობენ. საბაგირო მაღალმთიანი აჭარის ღირსშესანიშნაობების გასაცნობად საუკეთესო საშუალებაა. სამწუხაროდ თაგოში ჯერჯერობით ტურისტული ობიექტები არ შეინიშნება. არა და თითოეული ოჯახისთვის გაჩენილი დამატებითი შემოსავალი სოფლის შენარჩუნებას უფრო მეტად შეძლებს.